ხოშა. ავა გაიხედე, ყველა დაბლა წავიდი. ამ მესაჟს უსულებ ცემდეს. მიშენ და გაგაჩერე. ისუნიანაც. აი ვაფშე აგენ გავიდგოთ წინა და გაახფეთი ძმა, მიდი და მოდი. დავაი, დაახფეთ ეგრე. წეგა დაბლა წავა. არა ეს ძეთი ზარი არ გავიდოდა ის. ხედავაქეთ არ მოდის, მე რე შედის. აა მე მანდა. აბა შუა გული დაანახე და ეგა. ნიქელ, არეული. Here don't sit, okay? Wait. დაურა. Run.
पूछ रहा है वेरी गुड क्या फटी पड़ी है लेकिन फिर भी भाई को तो बोलना ही है आसमान की ऊंचाइयों पे लेजेंडरी और ये मेरी और फटती हुई आप ठीक है Actually, I was very scared. Scary? Not now. Before. What kind of path is going on? Now it's fine.